გამარჯობა ჩემო გიორგი, აბა როგორ ხარ? იცი მე შენზე ძალიან ბევრი რამე შორეულ ლაპლანდიაშიც კი გავიგე. ხომ იცი რომ მე ცოტა შორს ვცხოვრობ შენგან. მე შენზე ძალიან ბევრი რამე მიამბეს. მე ისიც ვიცი, რომ შენ ბაღში დადიხარ. იქ კი ყველა დღეს ძალიან საინტერესოდ ატარებ და ბევრ რამეს სწავლობ. ჩემო კეთილო ბიჭუნა, მე ისიც ვიცი, რომ ძალიან საინტერესო სურვილები დამიწერე. მე ყველაფერი ულდასმით წავიკითხე კიდეც. ჩემმა ელფმა ამბავი მომიტანა, რომ სექტემბერში თურმე სკოლაში მიდიხარ. მე ბევრი წარმატება მინდა გისურვო ცხოვრების ახალ გზაზე. ჩემ საყვარელ ელფს ახლა დავავალე შენი ფოტოები მოეტანათ ჩემთვის. მას ახლა მე შენც განახებ. ო, რა საყვარელი ბიჭუნა. იცი მე შენი ფოტოების დათვალიერება ძალიან მიყვარს. თან რა მაგარ ფორმაში ხარ ხოლმე. მე ისიც ვიცი, რომ ნაზვის ხესთან ტკბილეულს მიტოვებდი. მადლობა, რომ ასეთი კეთილი და მზრუნველი ბიჭუნა ხარ. ო, რამდენი საინტერესო და ლამაზი დღე გაგიტარებია თურმე. იცი, მე შენზე ისიც გავიგე, რომ ცხოველები და ფრინველები ძალიან გიყვარს. შენი თუტი ყუში ზუკიტოც მალე დაიწყებს თურმე ლაპარაკს. რა თქმა უნდა, მას ხშირად უნდა ელაპარაკო ხოლმე. ჩემო ჭკვიანო ბიჭუნა, მე გავიგე, რომ შენ უკვე დამოუკიდებლად ძალიან ბევრ რამეს აკეთებ. ალბათ მალე დედიკოსა და მამიკოს გარეშეც დარჩები შენ საყვარელ ბებოსთან. ხო მართალი ვარ? ჰო-ჰო-ჰო, იცი რომ ეს ჩემი ყველაზე საყვარელი ფოტოა. ძალიან მიყვარს. ჩემო გიორგი, მე სუპერ გმირებზე ყველაფერი დავძებ და რაც ვიპოვე, ყველაფერი შენ სახლში გამოვაქანე. ვიცი რომ საღებავებიც ძალიან გინდოდა საჩუქრად და ესეც გავითვალისწინე. აბა, ჩემო გიორგი, ამით უკვე მინდა რომ დაგემშვიდობო და ბედნიერი, ლამაზი ახალი წელი გისურვო. ნახვამდის. ჰო-ჰო-ჰო, მთავარი რამის თქმა დამვიწყებია. აბა, მალე გაიქეცი ნაძვის ხესთან. იქნებ ნანატრი საჩუქარი იქ დახვდეს..